დავაერთე ადრიფტავი, ახლა არ მართლა კი რა. არ გვინდა დრიფტი და რაღაცეები, ჩასაბარებელი გვაქვს გამოცდა, ჯავურთე მარჯვენა. დავაი მოხკრუბეი. ვინც არ მოგეწონება პირდაპირ გააქანე ეგრევე. ერთი 100 ლარიც გაუსვი ხოლმე. მერე ჩეკს გამოგიგზავნე თუ რამეა. აი, დათო გაიტანა. დათო! დათო! თუ მაგარი კაცი ხარ, დაგვიდექი წინ, აბა. მოდი, მოდი. ა ა ა ა ა ცოტა იქ დაიღე. ამას არ იდება გაუკეთე, აქედანვე ჩართე მარცხენა. აიღე შენსკენა. არა, რა შუა. აქეთ აიღე მაშინ. აჰა. მარცხე მივდივართ ეხლა? არა, მარცხენა. ხო. აუ, უცებ ამერია მარჯვენა მარცხენა, ბიჭო. მივდივართ გზამდე, ავტობუსი არ გვინდა გავატაროთ, იმიტომ რომ ამის გაკეთების საშუალება ცოტა არ გვაქვს. მხრით გახედვას ვაკეთებთ გემრიელად, აქეთ ორი, იქეთ ორი. აი ესენი არა საკმარისად ხედავ. საკმარისად ხედავ. იქით რა ხდება? აპ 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 ყველას ვატარებთ აბსოლუტურად. არა, ცოტა შეგიძლია გზამდე. აი, აი. მის ჯიპიც უნდა გამოვატაროთ. გაითიშება ციმციმა ახლა დამრთავთ. ესეც გავატაროთ? აქედან ხო, აბა, რა. იქით მშვიდობა ერთი მოტო გამოივლის ეხლა. რეალურ ცხოვრებაში? ვსო, წავედით. რეალურ ცხოვრებაში თბილისში აქამდე დაგაზავდი და პირდაპირ გაიტანდი სკუტერს. ცოტა მაგრა მიავატე, იქიდან მოქრის მანქანა. მიდი, მიდი, მე მჯერა შენი. გაასწორე და აჩქარება მიეცი 1.50-მდე 60-მდე ააწევინე უცებ. აჰა, კარგი ხარ. ჯერ სჭენი მინი შუმახერი. წავედით ეხლა, აქ 60 არ გადააჭარბო მაინც. გავასწარით, ხედავ, ჩვენ ვართ სტარი. არას რაფი. ეხლა მივდივართ ისევ ნელ-ნელა. აქ უკვე 50 გეჭიროს, მეტი არ აკრიფო მოსახვევში. დაჟე შეგიძლია ოდნავ ხანდახან დააგდო, რომ დაინახო გზა. 40 რა. 40, ხო, სტანდარტ. ეხლა ცოტა ეხლა წინ წავიდეთ, წინ დაგვხდება ერთი დიდი ბუგაროკი, მერე მიყოლებით ერთი 4 დაგვხდება კიდე, აი, აი, ეხლა 40-ია უკვე. აჰა, ეხლა ოდნავ ტორმოზი არც უნდა. ტორმოზი არც უნდა, ბუგაროკთან რომ იხვალ მაშინ იხმარე ტორმოზი. წავედით, აუშვი ფეხი გას ეხლა შიანელე ეხლა მუხრუჭით. აჰა, ეხა აუშვი ფეხი ისევ, წკაპ, წკუპ. ეხა ისევ მიამატე გაზი. უკანა საბრაკოს აღარ დაელოდო ხოლმე გაზი. ოჰ, რესკი იყო ცოტა. ცოტა. ცოტა ის. ძალიან ნუ გამგვჭით, მეორე გაკვეთილია სულ რაღაც ქალაქზე, ასე რომ ბუზი ისევ სტუმრად გვყავს, დაფრინავენ. ეხა აქეთ გახედე არავინ ამოხდეს. აჰა, ეხა პირდაპირ წავედით. ჩვენია გზა, მაგრამ თუ ვინმე გადმოგვიხტა და შემოგვიჭრა გზა, ვატარებთ იმას აუცილებლად, თუ არ გამოდის ჩვენი ნებით გზას არავის არ უთმობთ. წავედით ეხა ისევ წინ. აჰა, ეხა კაი იყო. სკოლები, ბაღები, გადახედე, გადმოხედე. აქ მშვიდად უნდა იარო, აქ კი არის 40 სამშენებლო, მაგრამ რეალურად სკოლებთან და ბაღებთან 20-30-ია შიანელე გემრიელად ეხა. კიდე აუშვე ეხა ფეხი, გადაივლის წინა, ეხა ოდნავ მიამატე გაზი პატარაზე და ეხა მიამატე ისევ, რომ ერთიან რესკად არ ჩააწვე, თორე მკვეთრად დაიძვრება ხოლმე. თავიდან ოდნავ საშუალოდ შეამატე, მერე ჩააჭირე. კიდე ერთი ბუგაროკი დაგვჭა, აუშვი ფეხი მოსახვევში შიანელე. ზებრაზე არ გაგიჩერდეს თან მანქანა, ისე არ შიანელო. აჰა, წკაპ წკუპ ზებრაზე გაჩერება ნოლით ეგრევე ჩაჭრა. ხო, მაგაზე იმენა ხელები სულ იჭირავს. პირჯვრის გადაწერა რამე რუმე, ცოტა ხანი სახლიდან რო გამოხვალ ეგ მაგ დროს. ეკლესიას რო დავინახავთ, პირჯვარს არ ვიწერთ ქალაქის გამოცდაზე, იმიტომ რომ შეიძლება ჩამოგვსვან, ხო? აქ 50 60. აქ 50 60, იმიტომ რომ არის დაუსახლებელი ადგილი, დაუსახლებელ ადგილას სადაც მოცემული ნიშანი არ გვაქვს 50 60-ია და ესეთი ადგილი უეჭველი შეგვხდება გამოცდაზე. ოი, ცოტა შენსკენ აიღეო, ბენზინს ჩავასხავთ კაცო, ეხლა სადაც მოგვხდება. ცოტა ჩემსკენ აიღე ეხლა, გაასწორე. აბა, იმდენ გაკვეთილს ატარებს დღეში ეს მანქანა, ბენზინს ჩავასხამებთ ბიჭო. ცოტა ჩემსკენ ოდნავ, გაასწორე ეხლა საჭე. ეხლა ისევ მოსახვევთან მივდივართ ჯერ გაზით. აღმართი არის, ეხლა მოსახვევამდე აუშვი ფეხი გაზ, ოდნავ დაიწყე მოხვევა შენსკენ. აჰა, ეხლა ისევ ოდნავ გაზი მიამატე. ანუ მოსახვევში ხელმეც კუთხეც არ გიჩანს, არასდროს არ შეუფრინდებით დიდი სიჩქარით. იმიტომ რომ არ ვიცი წირა დაგვხდება. ხო, ხედვის არე როცა არ არის. აი ზუსტად. საქართველოში კიდე პირიქით არის, ხო? მოსახვევში გასწრებენ და მოსახვევში შედიან დიდი სიჩქარით. გაზ შიანელა უნდა, ეხლა ამაში წავედით, აჰა. ესე ის რო გასწრებენ თუ საავარიოს ფიქრიან, ჯობია ოდნავ შიანელო რომ ჩადგეს უცებ მოასწროს ჩადგომა, თუ ვერ ჩადგა დაგლეწავს ორივეს იმასაც და ჩვენც. ეხლა ოდნავ მოუმატე ისევ ჩვეულებრივად გვერდზე მანქანებთან დისტეიშენი გვიჭირავს. კარგი ისე ხო, ცოტა გაზ. ცოტა შენსკენ, აუ რა მერსოა. იქ შემოგევლე. ცოტა ჩემსკენ აიღე, გაასწორე ეხლა. ეხლა დაღმართზე მივდივართ. 50-60 გვიჭირავს ისედაც, ტორმოზი ჯერ არ მინდა. 60-მდე რომ მივა, მერე ოდნავ შეანელე ტორმოზით. აი ეხლა ნახე მოსახვევთ ოდნავ დააგდე სიჩქარე, მაინც გავაკონტროლოთ მარჯვენა მხრე, უცებ არ გამოხდეს ვინმე. აი ეხლა ავუშვით, არ ცოტა ცუდი გზა არის, არ ჩანს აქედან რომ მოდის მანქანები და ყოველთვის ფრთხილად. ეხლა შევდივართ უკვე 40-იანში, იმიტომ რომ უკვე პარკირებებია და მაშინ აქედანვე? ხო, აქედანვე ჯობია შევანელოთ. აი გაზთან შედარებით ტორმოზი ძალიან კარგად იცი. კი, აშო მოედანზე მიჭვეული, რო კატაობდი და დადიოდი აი პროსტო კატაობით. ტორმოზი იქიდან. ნუ, შეანელე ეხა ოდნავ. კიდე კარგად შეანელე ეხა, კიდე, ავუშვი ეხა ფეხი, წკაფ ქვეითები გადმოგვიხდნენ შევანელოთ, ვატარებ. ნუ შენელებული გააჩერე, ბორდიურზე ავიდნენ და მერე დაძარე მიდი. აჰა. ეხა ავუშვი ფეხი და წავედით ისევ, აჰა. ეხა მიამატე ოდნავ მეტი გაზი. რას გვისიგნალებ? გავიტანოთ ქვეითები თუ რა, ვერ გავიგე? წესები დაიცავით. შეანელე ეხა ცოტა გადმომხტარი მანქანაა ეს და ვატარეთ. უცებ ნახე რამდენი დაბრკოლება შემოქმნა. ჩართე ეხა მარჯვენა, ბორდიურთან გადმოიწიე მარჯვნივ აქეთ, ჩახედე სარკეს მაინც და ჩაუყვეთ მარჯვენა გზას, აჰა. შენი გზა არის, ჯერ შენ ზოლს გაყევი. ისევ კუთხე დაიჭირი აქეთ გემრიელად. კიდე, აი ეხა შეანელე ოდნავ, ჩართე მარცხენა ციმციმა, ეხა წავედით პირდაპირ, ჩახედე სარკეს. აჰა. და ეხა მიამატე გაზი. აი ესე, გადი შეციმციმა, ცოტა აქეთ აიღე. და გლეწავს ის. ვერ ითმეს ორი წამი რა ეხა. აა ეს ვინ არის? ციმციმას ჩართვა მოვასწარი რა. ჰა მარჯვინან გისწრებდა, მთავარ გზაზე კი არ მოდიოდა. წინ დაბრკოლებები გვაქვს, ქვეითი გადადის. შეანელე ეხა ოდნავ, ეხა ავუშვი ფეხი ზებრასთან სადაც დავინახავთ ყველგან ვანელებთ. გავიხედ, გამოვიხედებით. ეხა ისევ ცოტა მიამატე გაზი. აჰა, 20 იყო რა რეალურად ეხა აქ 20-ით ვერ გაივლი თბილისში, მაგრამ გამოსვლაზე 20 იყო. 40-ით მივდივართ, მე მგონი არ უნდა ხო? მომენტი. აი 20 მორჩა. 20-იანი რომ მორჩა, ეხა შემდეგ ნიშანზე გადაერთეთ, წირა წერია. ამოტრიალებული 40. ეხა უნდა ამოატრიალო თავი და ისე შეხედო. მაგრამ ჩავიჭრები, იმიტომ რომ არ ამოვატრიალე. ხო, ეხა ჯერ უნდა ამოტრიალდე ბედ ბოიში რო არის, ხო იცი? ბედ ბოიში არ არის. არა, რა ბედ ბოიში, ადამიანი შავებში არის. გვირაბში რო შეავლენ ესე, ხო. ჯოისტიკით რომ მართავენ მანქანას. ხო არ დავითრიო ერთ ჯოისტიკი ისე. ეს დასახლებულია 40, ო მჭიდრო დასახლებული არ არის, მაგრამ მაინც ყურადღებით დისტანცია. მოძრაობა, ხო, ქვეითების უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. ცოტა შენსკენ და დაიწყე ოდნავ შენელება. გვერდზე მანქანასთან ერთი კარის გამოსაღები შეანელე, წინ დისტანცია საბურავები უნდა გიჩანდეს. და ეხლა ნელ-ნელა მივდივართ. ეხლა მიამატე გაზი და წავედით ისევ. ზებრასთან გავიხედოთ, გამოვიხედოთ, არავინ არ იყოს, всё. ეხლა მიამატე და აწევინე უცებ 40 და წავედით. ნახე ის შვიდთვიანი უხვევს და მაინც გადასწრება არ უნდა აჰა, შეანელე. ლოტო, აჰა, ავუშვი, წავედით. არია რომ მარცხენა ხაზთან ცოტა გადმოიწი შუა ზოლში იარე, აჰა. ნუ იქიდან შეიძლება ვიღაც ზოლზე მოდიოდეს და მერე ჰეიდა დავიჭერთ კაი ჩინს მერე. ცოტა ჩემსკენ ოდნავ გაასწორე, ეხლა ოდნავ მიამატე ისევ გაზი. აქეთ გახედე მაინც, აჰა. ზებრაზე არავინ არ არის, ქვეითი არის, ამასთან ცოტა მარცხნივ, 2 მეტრიანი დისტანცია. ეხლა მიამატე გაზი და წაი კარის გამოსაღები. ხედავ, არც იხედებიან ეხლა რომ ახლოს ჩაგველო, გამოვტეხავდით კარებს, შეანელე ქველითია, ავუშვი ფეხი, ეხლა ისევ წავედით. ესე რომ ყოველთვის ყურადღებით რა, ვინც აქეთ არ იყურება. ჩვენ გზაზე უყენია მანქანა და ჩავრთავ ციმციმას. ამ შემთხვევაში წინიდანაც არავინ არ მოდის ჩვენ იქით ზოლში. და ეხლა აქეთ აიღე ისევ, აჰა. ეხლა მწვანე გვაქვს შუქ ნიშანზე, არავინ არ ჩანს, წავედით ჩვეულებრივად, გაზი მიახმარე. მაინც გავიხედე, გამოვიხედე. გაიხედე თუ გინდა გამოვიხედე, კისრის ვარჯიშია, მაინც მარილები რო არ ჩაგიდგეს. ცოტა ჩემსკენ აიღე ეხლა ოდნავ შენსკენ აიღე და ეხლა შემიძლია ამატო აღმართზე კიდე მეტი და მაი მანქანამ რო გააჩერა, ფრთხილად ეხა ვიმართე. ცოტა შენსკენ აიღე. გაიხედე მაინც არავინ არ გამოხდეს აქედან. აჰა, ეხლა ისევ ყურადღებით იყავი. ცოტა ჩემსკენ აიღე ეხლა ოდნავ. აჰა, ეხლა მივდივარ შეანელე აქ გუგარობთან. ჩაურთე მარჯვენა ციმციმა, ნისანი გვაქვს პირდაპირ და მარჯვენა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა მარჯვნივ შეანელე. დაქოქილი ყავს მანქანა და ყურადღებით იყავი არ დაძრას ამან. აჰა, ეხლა პირდაპირ წავიდეთ, აი ეგ ბორდიურს შეხედე. აა და ვუხვევთ. და აქ ავუხვიოთ ეგრევ მარჯვნივ. ბოლომდე მოვუხვიე, იქით გზას ვერ ხედავ, გადაიწიე თან იქ და გადახედე და ჩვენივე ზოლში შემოდი აქეთ, თან დისტანცია მანქანასთან გაასწორე იდეალურ, წავედით ეხლა პირდაპირ. აი ეხლა რა კაი გაზის მიჭერა იყო, ხედავ? აა. მენა, ცოტა შენსკენ აიღე, მართალია კოლოფი ხანდახან ჭედავს და არ თავს თავის დროზე, მაგრამ გადავართვევინო თუ რამეა ეს ეგრევე მესამეში ჩავდო, მეორეში გადმოვდოთ. აჰა, ეს. მივდივართ, ქვეითები მანამ თავი. ჩემისთვის. კუთხე არეალი არ გვიჩანს, ძალიან არ შეფრინდებ მოსახვევში. ცოტა ჩემსკენ აიღე. ეხლა წავედით, დავინახეთ არეალი, გამოგვიჩნდა მშვიდობა, ომისკენ შინოდებდით. ძაფი ჯიბეში მიდეს. ძაფი ჯიბეში თუ რამეა და არ ტყავ ეგრევე. მაგრამ მოქესთვას აზრი არ ექნება, პირდაპირ გამოიძახებ ტაქსს, აზრი არა, ავტობუსსაც აზრი არა, ჩაუჯდები წახვალ პირდაპირ. ხო, მაგარი ტიპია ეგ იმედაც. რა ისტორიები მოყვა პროსტა. ზურა ხო? ზურა ხო. ძაფი. რაღაცა კლიკუხა აქვს ხო მაგას? რა აქვს? რაღაც კლიჩკა აქვს. აა, ძაფი არის ზუსტად. ძაფია მაგის კლიჩკა? ხო. ხო, ზედმეტსახელი ძაფი. ეხლა პირდაპირ წავიდეთ. აღმართზე უბრალოდ ფეხი ავუშვი შენელდეს ეხლა. აა ესე წინა გადაივლის და ეგრევე მიამატე. აჰა, მშვენიერი. ცოტათი მეტი გაზი, ცოტათი, ცოტა ჩემსკენ აიღე, აჰა. არ გინდა, ოდნავ გაზი, ძალიან დაბალზე თუ მიდიხარ, ოდნავ გაზი გეჭიროსე 20-ზე არ ააცილო. წკო, ეხლა ისევ მიამატე გაზი და წავედით პირდაპირ რა. ცოტა ჩემსკენ გადმოიწიე, აა ესე. ავუშვი ეხლა ფეხი ისევ. ცოტა ჩემსკენ აიღე ისევ, ვწკაპ, ეხლა ისევ მიამატე გაზი. ცოტა აქეთ აიარო გასწრებს. შეანელე ეხლა ოდნავ, ცოტა კიდე გადმოიწი მარჯვნივ. აჰა. კაი, მოდი აქეთ გასწრებს და გაატარებ, აი ცოტა ჩემსკენ აიღე ოდნავ. აჰა. მოსახვევში რო გასწრებს, ყოველთვის ჯობია ესე გაატარო, იმიტომ რომ ნახე იმ მანქანამაც დაუთმო, ჩვენც დაუთმე და მაგის წყალობით გაიარა ეხა იმან. მადლობები გადაუხადეს ერთმანეთს, ერთ ჩვენ დავრჩით მადლობის გარეშე, იმიტომ რომ რა ვიცი, გასწრებდა კაცი გავატარეთ და არც არაფერი. ვაგლახ. აჰა, მშვენიერ შესრულეში. შესვლასთან ახლოს იყავი, მაგრამ შეანელე ეხა კარგად აქ, შეანელე კარგად აქ სკოლა არის, ჩართე მარჯვენა, ზებრა არის წინ. ეხლა ნახე, გაიხედე კარგად გადაიწიე რო არ გიჩანს, მოუხვიე მარჯვნივ, ჩართე მარცხენა წრეზე მარცხნივ გადი ეხა. აჰა, იქიდან არ მოდის არავინ, წრეზე არ გრუგავს არავინ. აჰა, ეგ არის. წავედით პირდაპირ სატვირთოს დააკვირდი. ეხლა მივდივარ, ცოტა შენსკენ გადაიწიე, ოდნავ რო გზას დაუბრუნდეთ, ცოტა ჩემსკენ აიღე და კიდე წრე იქნება და წრედან მარცხნივ ქვევით ჩავიდეთ შეანელე ეხა ცოტა. ჩართე მარცხენა, გზის არეალი რო არ გიჩანს შეანელე ოდნავ, გახედე, მოუხვიე მარცხნივ ეხა და ჩადი ქვევით. მოიცა? აა, იქით? ხო, ამოატარე ის მანქანა, გაჩერე. ეხა შენსკენ აიღე ქვეითების რო არ იდო, თუ მეტი შენი კიდე იქით აიღე ცოტა, აჰა, ეხა ოდნავ ჩემსკენ გაასწორე და ეხა წავედით მიამატე კიდე. წგაპ, წგუპ, წგაპ, წგაპ. ეს ორმხრივია, ამიტომ ყურადღებით იყავი, კუთხის არეალი რო არ გიჩანს, არ შეფრინდე დიდი სიჩქარით, ცოტა მარჯვენაც გეჭიროს ოდნავ აქეთ, შეანელე ეხა ოდნავ, ცოტა შენსკენ მოხარე. მე რამდენი მანქანა აყენია გვერდზე. შეანელე ეხა ცოტა. შეანელე ეხა ისევ ქვეითი იყო წინ. აა, ეხა ოდნავ მარჯვენა მხარე დაიკავე, ჩაურთე უკვე მარჯვენა ციმციმა, სანამ გახვალ შეანელე კარგად, მარცხნივ გაიხედე არავინ გამოხდეს. ეხა ჩამოუხვიე აქ და პირდაპირ გაუყევი გზას. ორმო, ნელა. შეანელე ჭები. აჰა. კარგი ხარ, ცოტა შენსკენ აიღე, ხო, ცოტა კიდე შენსკენ. აჰა, ეხა ჩემსკენ აიღე, აქეთ შეანელე და აღმართზე რო არ გიჩქარდეს, ცოტა შენსკენ აიღე ქვეითთან დისტანცია, ჩართე მარჯვენა ეხა, კარგად შეანელე, დაიწყე მოხვევა, აი, ქვეითი ბავშვთან, ხედავ რატო არ უნდა იარო დიდი სიჩქარით? აჰა. და ვიღაც გიჟი შემოფრინდებოდა და აიდა. ცოტა ჩემსკენ აიღე კიდე დისტანცია ქვეითთან. აჰა. ცოტა შენსკენ ეხა. რა გაოცებულები გვეუბნებიან სასწაულს? შენელე, შენელე ორმო. კარგად შეანელე. კიდე. ოპა! ოპა, წავედით ეხა. წავიდეთ, წავიდეთ, ერთად ვიაროთ, მთელი მდაბარი გადავიაროთ. ჰეი. всё, ეხა დასახლებულია მჭიდრო 20-30. უკან არავინ არ მოყვება, არავის არ ვაფერხებთ, ცოტა ჩემსკენ აიღე. რამე უცებ ვინმე თუ რამე რო ვიტყვის მკვეთ მანევრზე ჭრიანმა რეაქცია ხო უნდა გამოიმუშაო. არავინ არ მოდის და შეგიძლია უცებ დაარტყა ტორმოზ გააჩერე რამე რო იყოს. 40. ყველაფერისთვის მზად უნდა იყო რა. უცხოეთში ეგრე არის მაგალითად, ეხლა რაღაც რაღაცეები რა, უცებ ცარიელ ქალაქში შეიძლება შუა ქუჩაში გაგაჩერებინონ. ძალი იწვა ქვევით. ჩვენ გზაზე მანქანა დგას, ამიტომ ჩავრთავთ მარცხენას და არიდებას გავუკეთებთ. აიღე შენსკენ ეხა ისევ. გაასწორე, ოდნავ. ჩემსკენ და ეხლა ცოტა ცუდი გასასვლელია. ცოტა კი არა, კარგად ცუდი გასასვლელია. მზიანია. 80 მეტრის განმავლობაში. გაზაობა ეხლა. 80 მეტრის განმავლობაში. ანუ გასასვლელამდე. ჩართე მარჯვენა ეხლა, აქ ნახე რა ცუდი რაღაცაა შიანელე, ეხლა ოდნავ აქ უნდა გავეტიოთ. ცოტათი მარჯვნივ მოხარე, აქეთ აიღე კიდე, კიდე. ეხლა შენსკენ აიღე და აი მაგ დროს უნდა ავარიდოთ, გააჩერე ორი წამი, ჩართე მარჯვენა. ჯერ იქითას გახედე. არავინ არა, მოდის გააჩერე, ბოლომდე აიღე ჩემსკენ. ძალიან მრგდალი გასასვლელია და ესეთ გასასვლელებში ყოველთვის ყურადღებით უნდა ვიყოთ. თან გადაიწევი ტანით წინ, იქიდან ვიღაცას მარები ამოთო და შეიძლება მოდიოდეს. იქით გახედე კიდე ერთხელ. მიდი, მე მჯერა შენი, აჰა. კიდე, გაიხარე ბრატ. ცოტა შენსკენ აიღე ოდნავ, გაასწორე, აჰა. ნუ უკეთესად ამოსასვლელიც შეიძლებოდა, მაგრამ პირველად ესეთ მცდელობისთვის ჩართე არიდე ქვეითს, შენსკენ აიღე ისევ, ეხლა ჩემსკენ აიღე, იმ მანქანასაც ავარიულებით რადგან არიდება მოგვიწევს. მაგრამ ბუგარო კი არ გამოგრჩეს მანამდე. გაბრწყობ ჩახედე სარკეს, ამ შემთხვევაში გაახმო მანე, მოწყვეტი ხაზი არის, ნელა ავარიდებო წინიდან არავინ არ გადმომიკლეს და დავბრუნდები ჩემ ზოლში ისევ. ოღონდ ცოტა რესკი გადმოსვლა იქ. ამ ქალსაც არიდე, წრეზე უნდა შევიდეთ ისევ, გვქონდეს ჩართული ბარემ, აი ესე. ეხლა პირდაპირ წადი, გაიხედე მაინც არავინ შემოგიხდეს. და მარცხნივ. და მარცხნივ წრეზე და მარცხნივ და პირდაპირ. აიღე შენსკენ ეხლა. აჰა, ეხლა პირდაპირ წავიდეთ ისევ, ქვეითები არიან ავტობუსები და ავტობუსი გზის მხედველობას გვიზღუდავს წრიულზე. ამიტომ შემნოდებით, ჩართავ მარცხენას, გაახმოვანებ, რომ ეს ავტობუსი არის გაჩერებული და წრიულზე არ მოძრაობს. წინიდან არავინ არ მოდის, აი გამოჩნდა, მაგრამ იმას დათმობის ნიშანი აქვს. გაასწორე ეხლა და წავედით პირდაპირ. დედა, რა რთული მონაკვეთები გამოვიარეთ. ცოტათი აქეთ აიღე, შიანელე დისტანცია დავუტოვე გამოსასვლელი. დავუშვი ოდნავ ფეხი, ეხლა შიანელე გააჩერე. შო, ეხლა მიამატე და წავედით. ცოტა გადმოიწი აქეთ გავასწრებინოთ იმ BMW-ს, აჰა. შო, ეხლა მიამატე არ გვასწრებს, კაი, წავიდეთ. აჩერებდა. მოდი აქ ვიჭკვიანოთ და ესე გადავიაროთ. ესე გადაივლი, მაგრამ მაინც 20-ზე დაბალი. აა, ხო. ეგ არა. იმიტომ რომ არის. იმიტომ რომ არის. რეალურად მაინც დევს. ცოტა ჩემსკენ აიღე ოდნავ. წინ ხო? კი, of course. შიანელე ეხა. წკაპ, წკუ, წკაპ, წკუ.